Albat ძალიან გაგიკვირდებათ, როდესაც ლეგენდარული ბრიტანული ჯგუფის Pink Floyd-ის კლიპში ქართველი ლეგენდარული მსახიობ სესილია თაყაიშვილს თვალს მოკრავთ. Კადრის სულ რამდენიმე წამია, თუმცა სესილიას გრძნობით სავსე თვალები თავის ათქმას აგაცამბობს. Საინტერესოა, რატომ გადაწყვიტა ჟან დაკანტმა მისი პროტოტიპის გამოყენება. Თუმცა ერთ-ერთი ინფორმაციით, როდესაც ფრანგ რეჟისორ სესილიას განსახიერებული როლები უნახავს, უთქვამს, ეს ბებია ჩემია, რომელიც პროვინციაში ცხოვრობსო. Არსებობს ორი ვერსია, თუ როგორ აღმოჩნდა მისი პორტრეტი ამ კლიპში და ორივე ფლოიდების ერთ-ერთ დამაარსებელს როჯერ უორტერს უკავშირდება. პირველის თანახმად 1970-იანი წლების დასაწყისში ინგლისში მსოფლიოს 100 საუკეთესო მსახიობი გამოავლინეს და მათ შორის სესილიაც. სამწუხაროდ როგორც სახელოვანი რუსი მსახიობი და არა ქართველი. უორტერს ძალიან მოსწონებია მსახიობის მეტყველი სახე და სწორედ ამიტომ პინკების ვიდეოში მისი ფოტო ჩაუსვამს. ფლოიდ დევიდ გილმორთან დაახლოებული პირის ინფორმაციით კი, როდესაც როჯერ სტენგის აბულაძისმე ბებია ილიკო და ილარიონი უნახავს, ემოციების განცრემლი წამოსულია და ფილმის ნახვის შემდეგ თუმბაძის წიგნით კი წაუკითხავს, ხოლო სესილიას ფოტო ვიდეოსთვის ჟურნალიდან ამოუღია. არსებობს კიდევ ერთი ძველი ამბავიც. 1980 წელს პინკ ფლოიდი საკონცერტო ლენინგრადში, ახალ პეტერბურგში უნდა ჩასულიყო. კრემლმა გადაწყვიტა ჯგუფისთვის ვინმე საბჭოთა მომღერალი შეხვედრებიდან და ალა პუგაჩოვა არჩია, მაგრამ ისევ და ისევ უორტერმა თურმე სესილიასთან შეხვედრა ითხოვა. ორივე ვერსიაში კარგად ჩანს, რომ სესილია მუსიკოსს ძალზედ მოსწონდა. Რა მნიშვნელობა აქვს, როგორ მოხდა ქართველი მსახიობის ფოტო ფლოიდების კლიპში? ფაქტი ერთია, სესილიას უნიჭიერესი მსახიობი იყო, რომლის ვარსკვლავიც ახლაც კი აფებს საქართველოს ცაზე და როგორ ჩანს, ეს სიკაშკაში არც ბრიტანეთში დარჩენიათ შეუმჩნეველი.